ბატონო საზარ, სანამ ცლად ვისაუბრებთ დღევანდელ დღეზე საკანონმდებლო ორგანოში, დღეს ოპოზიცია შემოვიდა პარლამენტში და საინტერესოა თქვენი ვრცელი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. მოდით პატარა ვიდეო ნახოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ თემას. კარგად მოусმინეთ, კარგად ჯალათები. ეხლა ესეც გააფრავეთ ამ ჯალათებს. რატომ იმატო? არავინ მეკითხა. განი გადავე, სადაც. განვი დაჭაჭ. სარხვი თუ არა გაქვთა, ბინები რო წამაგვი, მე პირადაცო თბილისი გაბი. აბა, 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 აბა. ეხა, აბა, აბა. სანჩაგა თუ ყოველთვის. არმი და შეიმი და ხილუსალო. ინახა შეიძლება. მე ხარ მონები. აი ჩვენ ნახეთ გზა, რომლითაც ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს პარლამენტში შემოვიდნენ. იყო დრო და სულ ცოტა ხნის წინ, როდესაც დღეს პარლამენტში შემოსული ვაჟბატონები და ქალბატონები აი ამ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებთან ერთად გვიყვიროდნენ ჩვენ, უყვიროდნენ პარლამენტში შესულ თანამშრომლებს, პარლამენტის წევრებს. დღეს უკვე ის ნაციონალური მოძრაობის ის აქტივისტები მათ უყვირიან, არა მგონია ძალიან კომფორტულ ვითარებაში ყოფილიყვნენ, თუმცა ფაქტი ერთია, რომ პირველი წუთიდან ვამბობდით, რომ თითოეული მათგანი შემოვა პარლამენტში, მართლა შეიძლება 2-3 ადამიანი აღმოჩნდეს, ვინც არ შემოვა. ყველა მათგანი შემოვა პარლამენტში, ისინიც შემოვლენ, ვინც გარეთ არიან დღეს, ესენი უკვე რომ შემოვიდნენ, კი ვხედავთ და ხათაშორის გუშინ იგივე გუბასანი კიძემაც გამოაცხადა ერთ-ერთ ეთერში, რომ ჯერ თქვა, რომ ბოიკოტი უნდა გამოუცხადოთ პარლამენტს კიდევ ერთხელ, მერე თქვა, რომ ну, в принципе, უკვე გამოთქვა მზადყოფნა იქვე, იმავე ეთერში, 15 წუთში გადაასხვაფერა და თქვა, რომ უნდა შევიდეთ დღეს აგენიკარი ნიკარაგუაში, გიორგი რუას მოწოდებას თუ ბრძანებას, ალბათ უკვე დაემორჩილება ნაციონალური მოძრაობას და ისინი შემოვლენ, მაგრამ რაც თავარია, ყოველდღიურად უყურებთ ერთმანეთს, როგორ აყვედრიან და როგორ ეუბნებია, რომ აი თქვენ ერთ სულზე იყავით, როდი შემოხვიდოდით ჩვენ, შეგასწარით, თორე თქვენ ჩვენზე უფრო გინდოდათ, თქვათ იქ იყო ნერ რაღაც ასეთი წამოძახილები სხვადასხვა ოპოზიციონერების მხრიდან, რომ ძლივს ვაკავებდით, მაგალითად ლელოს, თორემ მას უნდა და შესულა და ძირითადად უკვე მხოლოდ ისინი ლაპარაკობენ ამაზე, რომლებიც თვითონ ვერ გადალახეს ბარიერი, დარჩენ ბარიერს მიღმა და ეხლა აყვედრიან ბარიერ გადალახულებს, რომ რატო შეხვედით პარლამენტში, ჩვენ ხო არ უნდა შევსულიყავითო და ძალიან სასაცილო მდგომარეობაში ჩაიგდნენ თავი. გამოჩნდა მათი მორალური სახე და ეს მორალური სახე არის მათი სრული მორალური ბანკროტობა. ის რაც აფარებული ქონდათ, თუ კი ვინმე შეიძლება ეჩვენებოდა კიდე რომ ამათ რაღაცა მორალი ქონდათ, რაღაცნაობა ქონდათ, სრულიად გაბანკროტდა და ამ ადამიანების სახე და ასე წარმოსდგნენ დღეს პარლამენტში და წარმოსდგებიან ისინიც, ვინც რამდენიმე დღეში შემოვლენ აუცილებლად.